საკონსტიტუციო სასამართლომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს 6 წევრს უფლებამოსილება შეუნარჩუნა. გადაწყვეტილებაზე განმარტება გააკეთა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ. ბორდის კანდიდატთა შესარჩევი საკონკურსო კომისიის წევრმა კი განაჩენი ტელევიზიის წარსულში დაბრუნების მცდელობად შეაფასა. სასამართლოს გადაწყვეტილების პარალელურად კი პარლამენტში ახალი სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტების პროცესი მიმდინარეობს. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს მოქმედი წევრების სარჩელი დააკმაყოფილა. სამეურვეო საბჭოს წევრები სადაოდ მიიჩნევდნენ კანონის იმ ნორმას, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრთა უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტას ითვალისწინებდა. გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით განმარტება საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ გააკეთა. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტების წესში ცვლილებების შეტანა არც მოქმედი და არც მომავალი წევრების ვადაზე ადრე გათავისუფლების საფუძველი არ უნდა გახდეს. მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დამოუკიდებლობის გარანტია. ამ გარანტიად სასამართლომ აღიარა მათ უფლებამოსილების ვადაში არამართლზომიერად ჩარევის დაუშვებლობა. ბორდის დაკომპლექტების წესში ცვლილებების შეტანა არ უნდა გახდეს არც მოქმედი და არც მომავალი წევრების ვადაზე ადრე გათავისუფლების საფუძველი. ბორდის წევრების კონსტიტუციურ რანგში აყვანა მათი დამოუკიდებლობის გარანტია, რომ ვერც ერთი ხელისუფლება მათ საქმიანობაში არამართლზომიერად ჩარევას ვერ შეძლებს. სასამართლოს გადაწყვეტილებას საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს კანდიდატთა შესარჩევი საკონკურსო კომისიის წევრი ნათია კუპრაშვილი გამოეხმაურა. მისი თქმით, რეფორმა, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელში უნდა დაწყებულიყო, სასამართლოს გადაწყვეტილების გამო ვერ განხორციელდება. სასამართლომ საზოგადოებრივ მაუწყებელს დაარქვა სახელმწიფო ტელევიზია მეურვეებს, სახელმწიფო მოხელეები და ტელევიზია წარსულში დააბრუნა. რეფორმა საჭიროებდა საზოგადოებრივ მაუწყებელი, ეს რეფორმა ვერ განხორციელდება, საზოგადოება კარგავს, რეალურად საზოგადოებამ დაკარგა საზოგადოებრივ მაუწყებელი, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლომ გვითხრა, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს მეურვეობენ სახელმწიფო მოხელეები. სახელმწიფო მოხელეები დაარქვა მან მეურვეებს, შესაბამისად საზოგადოებრივ მაუწყებელს საკონსტიტუციო სასამართლომ დაარქვა სახელმწიფო ტელევიზია. საიას იურისტი დავით მესხიძე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოუკიდებლად განვითარებისათვის მნიშვნელოვნად აფასებს. მისი თქმით, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება გასაჩივრებას არ ექვემდებარება. მსგავსი ფაქტი პრაქტიკაში მხოლოდ ერთხელ დაფიქსირდა, როცა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ პარლამენტმა ახალი კანონი მიიღო, თუმცა სასამართლოს მისი ბათილად ცნობის უფლებაც აქვს. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება საქართველოს ტერიტორიაზე და ჩვენს ფარგლებს გარეთად არ საჩივრდება. პარლამენტს შეიძლება კონდეს ის საშუალება, რომ თავიდან მიიღოს კანონი, მაგრამ ჩემი მოსაზრებით ისევ გაასაჩივრეს ბორდის წევრები და დადგება შედეგი, რაც დადგა დღეს. ხო, რაც შეეხება თვითონ გადაწყვეტილების კანონიერებას, მე როგორც იურისტი ვაფასებ ამ გადაწყვეტილებას დადებითად, არ უნდა არსებობდეს ზემოქმედების ბერკეტი ბორდის წევრებზე, იმიტომ ეს არის დამოუკიდებელი ორგანო, მას ეს ზემოქმედების საშუალება არც კანონიერი არ უნდა არსებობს და მით უმეტეს კანონის შესვლით არ უნდა შეეფრთხოს საქმე მათ დასაქმებას. საქართველოს პარლამენტი აღნიშნულ თემაზე მსჯელობას საგაზაფხულო სესიაზე კვლავ გეგმავს.